აფხაზეთი ეს არის მარგალიტი საქართველოსი. ზღვის დედოფალი სოხუმი. ეს ისეთი ლამაზი მხარეა და დღევანდლამდე ჩემ ცნობიერებაში დარჩა როგორც სამშვენისი ჩემი ულამაზესი ქვეყნის საქართველოსი. პირველად ჩავედით ჩვენი სახელოვანი, ახლა უკვე სახელოვანი, მაგრამ მაშინ ის იყო ფეხს იდგავდა საქართველოს კულტურულ სივრცეში, რუსთავის თეატრი, რომელიც შემოვიდა აი პირდაპირ ტრიუმფით. და პირველი გასტროლი თეატრმა, როდესაც სეზონი დაიხურა 77-78, ბატონი გიგა ლორთქიფანიძე გახდა ჩვენი ხელმძღვანელი და ნუ დაში იყვნენ ნამდვილი ვარსკვლავები. აი ბატონი ოთარ მეღვინე თუხუცესი, თენგიზ არჩვაძე, ირაკლი ნოდარ მგალობლიშვილი, გივი ბერიკაშვილი, უამრავი დიდებული მსახიობი, 7 წყვილი ცოლქმარი იყო ჩვენს თეატრში. ეს იყო საოცარი თეატრი, ოჯახური და პირველი გასტროლი, რა თქმა უნდა, ვესტუმრეთ სოხუმს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა ხდებოდა. თეატრს ხო უკვე ჰქონდა ძალიან მაღალი რეიტინგი, ის ხო ცნობილი იყო უკვე სულ ყველგან და შეხვდნენ ტრიუმფით, დაგვიხვდნენ მატარებელზე ყვავილებით, დიდი სიყვარულით, სითბოთი. შარახ ქვაჩალია ეს უცნობილესი მსახიობი იყო ძველი თაობის, მინადორა ზუხბა, ეთერი კოღონია, თელს აფხაზეში ულამაზესი გოგო, რომელსაც ჩვენი ინსტიტუტი ჰქონდა დამთავრებული. ეს სოხუმის თეატრის ქართული და აფხაზური მაშინ ერთად იყვნენ. უდიდესი სიყვარულით მიგვიღეს თუმარ მასპინძლობა ჩვენთან, რა დონეზეა ხო მოგეხსენებათ? და როდესაც ისინი ჩამოვიდნენ ჩვენთან და აი ამ დიდებულ სცენაზე ითამაშეს დიდი ესპანელი დრამატურგის გარსია ლორკას სისხლიანი ქორწილი, სადაც კასლანძია იყო მთავარ როლში, ქალბატონი მინადორა ზუხბა, მისი ქალიშვილი ეთერი, ესენი თამაშობდნენ ამ დიდებულ სპექტაკლში. და აი აქ პარტეში თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მთელი რუსთავის საზოგადოება, კულტურული ინტელიგენცია, რა ოვაციებით და სიყვარულით შეხვდით. ასეთი ლამაზი ურთიერთობა გრძელდებოდა წლების განმავლობაში. ერთი წელი რომ ჩავიდოდით სოხუმში, მეორე წელს ბათუმში, ბოლოს ვიყავით ჩვენ 88-ში სოხუმში და მე ნუ შეწყდა ეს ურთიერთობა და იყო ძალიან დიდი ტკივილი, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ქართული კულტურის ნაწილი იყო განუყოფელი აფხაზური დასი. ჩვენ ასე ვიყავით, ჩვენ ერთი საქართველოს შვილები ვიყავით, ჩვენს ინსტიტუტში სწავლობდნენ. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, ისეთი ურთიერთობა ჰქონდა. მე ჩემს ჯგუფში ვიყავი ყველაზე უმცროსი და აფხაზურ ჯგუფში იყო პალინა ჯიკირბა გოგონა. ხო და ჩვენ ძალიან დავმეგობრდით, ჩვენ იმდანაც დავმეგობრდით, რომ მე კახეთში წავიყვანე დედაჩემთან, დედაჩემმა ისე მიიღო და მე ეს ამა ჯგუფში ვაიმე ისეთ როგორი ურთიერთობა ჰქონდა. დამპატიჟეს და აჯიკა პირველად ნახე, მე გავსინჯე, დავაგემოვნე 78 წელია. ნუ მასწავლეს პურზე წაუსიო აჯიკა, მერე კარაქი და მოხაშული კვერცხი. დღემდე ფიცავა რა ჩემს, თუ რამ საფიცარი გამაჩნია, ყველაზე გემრიელი კერძი აი ჩემთვის უგემრიელესია. აი ასე გრძელდებოდა და როდესაც ჩვენ ერთ წელსაც ჩავედით გასტროლზე, ამ ჯგუფში იყო სიმსიმ, ეძიკ სიმსიმ, უგანათლებულესი ბიჭი იყო. აი ჯგუფში სწავლობდნენ ულამაზესი ზაურკოვე, ნელი ლაკობა, იმანუ ღომი და ისინი მასწავლეს. აი უამრავი რაღაც, ისეთი ტკბილი ჯგუფი, ისეთი ტკბილი ურთიერთობა ჰქონდა, ისე გვიყვარდა ერთმანეთი. აი ასე გრძელდებოდა იმ საშინელ ტრაგედიამდე, რამაც იმსხვერპლა ეს ჩვენი ურთიერთობა, დაიშალა. მე განსაკუთრებული სიამაყით მინდა აღნიშნო, რომ ეს ორი დასი, აფხაზური და ქართული, ერთ თეატრში, ერთ შენობაში იყვნენ. აქ როგორ დამავიწყდა ბატონი მიხეილ ჩუბინიძე, ერთადერთი საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი იყო სოხუმის თეატრის. მე უკვე ბატონი სერგო პაჭკორია გახდა,
ქალბატონები ვენერა ნეფარიძე და ნორა ყიფიანი, ესენი წამყვანი მსახიობები იყვნენ. მე შემოემატნენ დიმა ჯაიანი და ლორენა პაპუაშვილი. უცნობილი ეს მსახიობი მთელ საქართველოში, საქართველოს უსაყვარლესი მსახიობი ბატონი ლეო ფილიპანი. იმისთანა დრამატული როლები ჰქონდა, ოიდიპოსი ჰქონდა, ნათამაშები სოხუმში, რაღაც ფანტასტიკური. მისი მეუღლე ქალბატონი ვენერა და ლეო, მე ბატონმა გიგამ ოიდიპოსში რომ ნახა, გადმოიყვანა ჩვენთან და ჩვენი თეატრის წამყვანი მსახიობები იყვნენ ისინი. აი, როდესაც ჩავდიოდი ეს მაშინ ძიმა იყო ახალ დამწყები მსახიობი, მაგრამ ეს მეგრული ხასიათი, ეს დამოკიდებულება, სიამაყის გრძნობა, რომ ჩვენ უცნობიერესი თეატრი ვიყავით და ისე მასპინძლობდნენ, ერთად მღეროდნენ ჩვენი კაცები და ისინი აფხაზები და ქართველები, ჩვენ აი რუსთავის თეატრი დადგებოდნენ ფოიეში და ყველა ერთად მრავალ ჟამი ეს მღეროდნენ. აი, იცით რა, სადაც დიდი სიკეთეაო, ეშმაკი იქ ბუდობსო. ჩვენ შორის ხო ასეთი ურთიერთობა იყო, ჩვენ უნდა მოახერხოთ, რომ ისე ერთად ვიყოთ, ერთია საქართველოში, და ეს ერთმანეთისკენ სავალი გზები უნდა მოუძებნოთ, უნდა გავერთიანდეთ. მე მსოფლიოში ბევრი ლამაზი ქვეყანა მაქვს ნანახი, კანში ნაყოფი ვარ, ძალიან ლამაზი იყო მონტე კარლო რაღაც, მაგრამ სოხუმი არის გედი. აი, შავ ზღვაზე მოფარფატე ულამაზესი ქალაქი. აი, თქვენ სოხუმელებო, ჩემთვის უძვირფასესებო ქართველებო და აფხაზებო, ვინც ცხოვრობთ მან, თქვენ იცოდეთ, რომ ჩვენ ერთი მიწა გვაქვს, ერთი სამშობლო გვაქვს. ამიტომ ერთმანეთისკენ სავალი გზები მხოლოდ სიყვარულით მოვძებნოთ. ჩვენ ერთი ქვეყანა გვაქვს.